მამის შესახებ ბავშვობიდანვე მიყვებოდნენ, მის გმირობის შესახებ, ბავშვობის შესახებ, მეგობრების შესახებ, მაგრამ ეს რო გავიაზრე უკვე გვიანი იყო, ეს 12 წლის ვიყავ. მე ვარ ლევან წხელიძე, გიორგი წხელიძე შვილი. ჩემი აზრით დღესდღეობით ადამიანს არ აქვს გააზრებული თუ რას ნიშნავს გმირობა და რამდენი გმირი ყავს და რა ჩაიდნეს მათ და მნიშვნელოვანია დღესდღეობით რომ იცოდეს ეს ქართველმა ხალხმა და მიბაძონ მათ. გონია რომ მის ადგილზე რო ყავ მეც იგივეს გავაკეთებდი. ჩემი აზრით ის ხალხი ვინც მამაჩემის წარმოებაში მონაწილეობა მიიღო აქაც დაისჯებოდა, მაგრამ ვინც გარდაიცვალა ისინი უფრო მეტად დაიტანჯებიან საიქიოში. მე ვარ ანა ანწუხელიძე, გიორგი ანწუხელიძის შვილი. როდესაც მე დავიბადე, მამა უკვე დაღუპული იყო. მე ფიქრობ, რომ მამაჩემი მეგობრული და მხიარული იქნებოდა. სამშობლო ძალიან უყვარდა და ამიტომ შესწირა თავი. როდესაც გავიაზრე, რომ ასეთი ადამიანის შვილი ვარ, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ვიგრძენი. მან რაც შეძლო, ჩემთვის ძალიან რთული წარმოსადგენია და ძალიან მომაყვა, რომ ასეთი მამის შვილი ვარ. მე ვარ მარიამ ბერიაშვილი, გია ბერო ბერიაშვილის ქალიშვილი. მამა ძალიან პატრიოტი ადამიანი იყო. ძალიან უყვარდა მისი სამშობლო. იყო როგორც კარგი მშობელი, ასევე ძალიან მაგარი მეგობარი. იმიტომ რომ პირველი რაც ჩემ ცხოვრებაში კარგი ხდებოდა, ეს იქნებოდა წარმატება. რაიმე კარგი წვრილმანი, ყოველთვის მამას ეუბნები ხოლმე პირველი. მამა ძალიან ნერვიულობდა და ყოველთვის დარდობდა დაკარგული მიწების გამო. და ყოველთვის თვლიდა, რომ საქართველოს უნდა ყოფილიყო მთლიანი. იმიტომ რომ ძალიან ფულს ნიშნავდა მისთვის სამშობლო. მამა 2008 წლის ომში ციხედა მონაწილეობას და იყო 2008 წლის ომის ვეტერანი. ასევე აქვს ჯილდოები მიღებული მამაცობისთვის. როდესაც დაიწყო რუსეთ-უკრაინის ომი, მამას არაფერი არ უთქვამს ჩვენთვის. უბრალოდ ის იყო, რომ მე და დედა გადასულები ვიყავით ბებიასთან და დროიხელთან და შეიძინა ბილეთები. და სახლის გასაღები 5-3 საათზე დატოვა მეზობელთან. და ისე წავიდა. უბრალოდ ჩვენ გავიგეთ, როდესაც ჩავიდა პოლონეთში და ფოტოთი გავიგეთ და გვითხრა, რომ უბრალოდ მოხალისეც წავიდა და საზღვარზე უნდა დახმარებოდა ხალხს. ჩემს ყოველთვის გმირი იყო მამა. ყოველთვის გმირი იყო და როგორ გითხრათ, გაღმერთებული მყავდა მამა. აი, რომ მამა მართლა გმირია. არა მარტო ჩემი, არამედ ქვეყნის. მე ვარ გიორგი გობეჯიშვილი, დავით გობეჯიშვილის შვილი. მამაჩემი საზოგადოდ ძალიან უშუალო პიროვნება იყო. აი, ნებისმიერი ასაკის ადამიანთან შეეძლო, რომ მინიმალურ დროში გამოენახა საერთო ენა. ჩემთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, მამაშვილური ზღვრის და ასაკობრივი ზღვრის მიუხედავად, მაინც ძალიან ახლო ურთიერთობა და ძალიან მეგობრული ურთიერთობა. მე არასდროს არ მიგრძვნი იმასთან, რომ ის ჩემზე რამით პრივილეგირებულია ამ ასაკის გამო, ან მეტი ცოდნით, ან რა პირიქით, სულ მე ვყავდი წინა პლანზე წამოწეული. მამაჩემის ოჯახი აფხაზეთიდან იყო, კერძოდ სოხუმიდან. 16 თუ 17 წლის იყო, როცა დაიწყო იქ ომი. ვერ მოუთმენდა ალბათ გული მეომარ ადამიანს, რომ მოძმე სახელმწიფოს არ დახმარებოდა ერთი საერთო მტერთან ბრძოლაში. გთხოვდა, რომ არ გვენერვიულა, არ გვედარდა, ასე რომ ვთქვათ, გვატყობდა კიდევაც, რომ კარგად ვარ, არ ვარ ცხენწერტილში, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ყოფილა ცხენწერტილში. მამაჩემი გმირი ბავშვობიდანვე იყო. ну ახლა ჩემთვის თავიდან და მე როგორცა ჩემი ცნობიერება გაიზარდა და მეც გავიზარდა და მივხვდი რომ ომი ცოტა რამის არ ნიშნავს და აფხაზეთში ზიომა მე 2008 წლის აგვისტოს ომშიც თავისი ნებით იომა იქიდან უკვე მამაჩემი გმირი იყო და ეს გმირობის ამბავი უკვე ყველასთვის ცნობილი გახდა მაგრამ ჩემთვის ის შეიცვალა რომ უფრო მეტად საამაყოა რა თქმა უნდა ეს ჩემთვის რომ გმირის შვილი წოდება მაქვს
მაგრამ უფრო მეტი პასუხისმგებლობაც არის რაღაცნაირად ჩემი ქვეყნის წინაშე, ხალხის წინაშე.